მეორე ნეიროქირურგი, რომელიც სააკაშვილისთვის გადაუდებელი ოპერაციის აუცილებლობაზე საუბრობს, დღეს სასამართლოში ქართველი სპეციალისტი დაკითხეს, რომელმაც ამერიკელი კოლეგის მსგავსად დაადასტურა, რომ ქირურგიული ჩარევის გარეშე მესამე პრეზიდენტის გადაადგილების შეზღუდვის საფრთხე ემუქრება. ამ ექსპერტულ დასკვნასთან ერთად მოსამართლე დღეს გაეცნო ნიფთმტკიცებულებებსაც, თმის ღერს და ფრჩხილს, რომლებიც შეერთებულ შტატებში ექსპერტიზაზე გადაიგზავნა და სადაც დაადასტურდა მესამე პრეზიდენტის მოწამლის ფაქტი. ნატალი ჯახუტაშვილი აშუქებდა სასამართლო პროცესს და ის ახლა პირდაპირ ეთერში განაგრძობს საუბარს. Დღევანდელ სასამართლო პროცესზე მხოლოდ ერთი მოწმე გამოიკითხა ნეიროქირურგი გელა მენთეშაშვილი, თუმცა ვიდრე ის სასამართლოს ჩვენებას მისცემდა სხდომათა დარბაზში ნიფთმტკიცებების წარდგენა მოხდა. საუბარია მიხეილ სააკაშვილის თმისა და ფრჩხილის ნიმუშებზე, რომლებიც გაიგზავნა თავის დროზე ამერიკის ერთ-ერთ ლაბორატორიაში და შემდეგ უკვე საქართველოში. ეს ნიფთმტკიცებები დალუქულ მდგომარეობაში ჩამოვიდა. სწორედ დღეს პირველად თბილისის საქალაქო სასამართლოში მხარეებმა ეს ნიფთმტკიცებები დაათვალიერეს, რაც ხება ჩვენებას. ექსპერტმა ღიად დაადასტურა, რომ მიხეილ სააკაშვილს აქვს ზურგის ტვინის დაზიანება და მას სასწრაფოდ ესაჭიროება ოპერაცია. ექსპერტის განცხადებით, ასეთ მდგომარეობაში დაპატიმრებული პრეზიდენტის დატოვება არის სახიფათო და ამასთან ერთად გელა მენთეშაშვილმა ღიად ისაუბრა იმაზეც, რომ მიხეილ სააკაშვილს დადგენილი აქვს მექანიკური დაზიანებები. სწორედ ამ საკითხზე დეტალური კითხვები დაუსვეს დღეს ექსპერტს პენტენციური სამსახურის წარმომადგენლებმა. Ჩემი მოსაზრებები ემყარება მაგნიტური კვლევის დასკვნებს, ჩატარებული კვლევის დასკვნებს. და სადაც იქ არის უკვე დაფიქსირებული ის ცვლილებები, ის დაზიანებები, რაც უშუალოდ ამ შემთხვევაში წამყვანი არის ნეიროქირურგული კუთხით, ეს არის ქისრის ცერვიკალური პათოლოგია. პირდაპირ მიუთითებს მექანიკურ მექანიზმზე ზურგის ტვინის დაზიანებისა ქისრის დონეზე. სტატისტიკურად თუ მეტყვით დაახლოებით, საერთოდ პოპულაციაში, იგივე საქართველოში, რა სიხშირით ხდება აღნიშნული სახის დაზიანება? აზრი იმაში გატარებულა ჩვენი სხვიდა, რომ არ უნდა მისცეს შეკითხვა. ან იცის ექსპერტმა საკითხი, თუ არ უნდა მისცეს, კავშირი უნდა ქონდეს გამოსაკვლევ საკითხთან, ხო? ვივამედის გენერალურმა დირექტორმა ერთ-ერთ სამთავრობო არხთან პრაქტიკულად აღიარა, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტი განაგზობს წონაში კლებას, რომ მას წონაში კლების შეუქცევადი პროცესი დაეწყო. ნინო ნადირაძემ დაადასტურა ისიც, რომ ვივამედის ექიმები ვერ მოახერხებენ დიდი ალბათობით მიხეილ სააკაშვილის წონის დასტაბილურებას, თუმცა ის რატომღაც ამ ყველაფერში საქართველოს მესამე პრეზიდენტის ოჯახს ადანაშაულებს. ნინო ნადირაძე ამტკიცებს, რომ მიხეილ სააკაშვილის ოჯახის წევრებს პალატაში საჭირო კალორაჟის საკვები არ შეაქვთ. ამ განცხადებას დღეს გამოეხმაურა თავად გიული ალასანია, დაპატიმრებული პრეზიდენტის დედისთვის გაუგებარია ნინო ნადირაძის ეს განცხადება. ის პირდაპირ აცხადებს, რომ მისი შვილი არის მოწამლული, მით უმეტეს მის ორგანიზმში ამ დრომდეა შემორჩენილი მძიმე მეტალები და მისი თქმით მიხეილ სააკაშვილი ფიზიკურად ვერ იღებს ყველანაირი ტიპის საკვებს და შესაბამისად ოჯახს პალატაში ის საჭმელი შეაქვთ, რისი მიღებაც დაპატიმრებული პრეზიდენტს ფიზიკურად შეუძლია. რაც შეეხება თავად მიხეილ სააკაშვილის პოზიციას ვივამედის გენერალური დირექტორის განცხადებასთან დაკავშირებით, ჩალვა ხაჭაპურიძე აცხადებს, რომ არ უნდა საკუთარი პოზიციის დაფიქსირება დაპატიმრებულ პრეზიდენტს ამ განცხადებაზე, თუმცა როგორც ჩალვა ხაჭაპურიძე აცხადებს, საქართველოს მესამე პრეზიდენტს ექიმებთან არანაირი პრეტენზია არ გააჩნია. ერთადერთი რაც ყურადღსაღებია, ეს არის წონა, მაგრამ ჩვენ ამ წონას ვერასოდეს ვერ დავიჭერთ, იმიტომ რომ ელემენტარულად ჩვენი ხვეწნამ უნდა, რაც თუნდაც ის კალორაჟი საჭმლის, რაც არის საჭირო მისი ჯანმრთელობისთვის, რომ მოიტანონ ოჯახის წევრებმა, ის კალორაჟიც კი არ მოგვთ. აი, გამრაზებული ვარ ყველას წარმოვაწები, ეს არის აი ძალიან მწირი საკვები, რომელიც აი არ შეიძლება რომ მოიტანო, როდესაც ადამიანი ესე ცუდათი კვებება, იმისთვის ასწიო რომ მრავალფეროვანი ცოტა კარგი სუნი, კარგი გემოთ, აი მაღაზიის მზა საკვები არ უნდა მოიტანო ამ დროს, ხო? მე ვიცი ნამდვილად, როდესაც გემრიელი საკვები მასთან მოუტანიათ, ის მას მიურთმევია გემრიელად. რო იცი რომ რაღაცა კვებაზე ძალიან მეტილად არის დამოკიდებული მისი გაჯანმრთელება და 1000 კალორია მაინც მოიტანე, აი 500, 600, 700 კალორიის შესაბამისი საკვები, რა თქმა უნდა, წონაში კლება იქნება და ამას ჩვენ ვერსად ვერ გავექცევთ, იმიტომ რომ ის ითვისებს, მიიღებს საჭმელს, ითვისებს. შეიძლება ქალბატონ ნინოს
გამორჩა ის დიაგნოზები და ის განმარტებები, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ სპეციალისტებისგან, მაღალი დონის ექსპერტებისგან, რომლებიც ამბობენ, რომ ადამიანი არის მოწამლული, მძიმე მეტალები ორგანიზმში და რომელიც ჯერ არანაირად არ გამოსულა. ამის გამო ადამიანი ვერ იღებს საკვებს და ჭამს იმას, რაც შეუძლია. Imaze mete ar șeuțlia, da imaze scoada irit ar șeuțlia. Mi ar vinți la magazie zgulis hops, magram. Mi aram gonie, că ce ne rahat sau gemuri, da uharis hop mokfundes, mi aram gonie. Ce mi interesieru, ce mi șuli, ari po să se tcomare obaș. Ara e tfel, uhari, că ce fiți arup, să rom să atmari scalorajii arari. Ki e chime bi, am ascua ubnemian, e chime bi, mkurnali e chime, ara e tfel martalia. Magram sakme is ari ro ai noru chamotrianes khortsi unda igos is unda igos es adamiane ver igebs ramdenad mosincha imde jer ukasrava da amoiqo ukar ik sakmas ver igebs im davadebebis gamo romelis mas daudginda saeksperto dasnebit romelis dadasurebulia laboratoriu da instrumentu uklevebit ganxadebaze tva rom qovlvar reagirebis garese chven kabaton ninos patrivsent arazre chveni mkhridan kabaton ninos imart აიმე უარყოფითი განცხადება საერთოდ ზოგადად უამედის ექიმების მიმართ არ გაკეთებულა. საქართველოს მესამე პრეზიდენტის საქმეზე მორიგი სასამართლო პროცესი 27 იანვარს გაიმართება სავარაუდოდ ამ დღეს. დაახლოებით 5 მოწმე გამოიკითხება, თუმცა ჯერჯერობით მათი ვინაობა უცნობია. არ არის გამორიცხული, რომ ვივამედის ექიმები დაიბარონ სასამართლოში.